ორლიანა მოიცა, მოიცა ორლიანა გამარჯობათ მეგობრებო, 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 მოიცეთ ორლიანა, ორლიანა უნდა დავპატიჟო. ორლიანა. ორლიანა. ვერ ვოლო. Moclet Orliana, Orliana s-mi-da bupa suhoda, am kitwaze mi-da bupa suho, Orliana, Orliana s-a interesat kitwada sarada, am itomat s-mi-da bupa suho, e chlavet agi kitwad pe gobrebo, a iam kitwaz. Mege kitwebit, vidmestan gaidzulept, muhdeli corține baz, an gan corține baz, ara sa ciro live, moclet pasuhida, șegizliet, șemo viparglot an. Ati tot medicelii, oge hikravsta, hoisa odsepa, mere gacita, trupi sulita, imaze gepikreba. Ikreb, ist trupi sulit, ce mi s-au uit, ramodeni mekalșia, ant trup sulit, fizicuri si ahlove, rat obunda midiodes, sulieri ahloblobit, Christes verbi uahlodebit. Mai insta mai insta kvari unde davtovo. Bolo monagoti verga, vige magram. Magram, magram, megoprebo, ehlabita. Kitrat pasuki gangset amaze tu gvaidzulebs tu ara mghdeli rashuashia am shemtkhovashi tu kishen arasor sulze daitsere jvari ekha nakhit megobrebo su mghdeli rashuashia am shemtkhovashi rodesats mghdeli shen rodesats mghdeltan midihar da mghdels stkhovrom damtsere jvari an vinme ori pironeba midihart da eugnebit mghdels rom damtsere jvari es mghdeli პირველ რიგში რაც ევალება ამ მღდელს ჯერ გარკვიოს ამ სულებს შორის რა ხდება ვინ არიან ეს სულები და არიან თუ არა ისინი ერთმანეთისთვის დადგენილი პირველ რიგში თუ კი მღდელი თავის თავზე იღებს აი ამ ჯვარის წერას ახლა გავითიშები და ტუნელში შევედით და ამიტომ ხო არ გავითიში გავაგრძელებ ლაპარაკს თუ კი მღდელი თავის თავზე იღებს ჯვრის წერას ორი სულის ერთად შეერთებას და ზეცი ურ ქორწინს რო ეძახიან იმას რომ ზეცაში არის ეს ჯვარი დაწერილი და ამის აყრა არ შეიძლებაო და ასე შემდეგ მაშინ მღდელი პირველ რიგში ვალდებულია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნებისმიერი მღდელი რომელსაც აქვს იმის უფლება რომ ჯვარი დაწეროს ორ სულს ვალდებულია გაერკვეს საფუძვლიანად იმ საკითხში ეს ორი სული არის თუ არა ერთმანეთისთვის დადგენილი. Თუ კი მღდელი გაერკვევა რომ ეს ორი სული არ არის ერთმანეთისთვის დადგენილი, მაშინ მას არ აქვს უფლება დაწეროს ჯვარი. ამიტომ არის მღდელი ვალდებული და ამიტომ არის მღდელი შუაში და თავში, რო ვთქვათ და არა შუაში, თავში და თავი და თავში არის მღდელი. Imistuis aris, am kveqanaze mghdlad dadgenili rom sulebi daarigos, khdebit, dabneuli sulebi daarigos da ara pirikit dabnios da abni abni dabnios, khdebit. Amitom megobrebo, me geugnebit ra, mghdeli rashuashia, egri ar gamogivat. Mghdeli aris pirvel rikshi tavshi, tavi da tavshi sulebi daarigos, ise rogots Khriste arigebda adamianebs. Tu ki is mghdelia, mashin ის ქრისტეს სიტყვებს უნდა იცნობდეს პირველ რიგში და მერე ის ქრისტეს სიტყვებით გამოდიოდეს შენს წინაშე და გეუბნებოდეს შვილო შენ ვერ დაგწერ ჯვარს რადგან აი ამას ხედავ რომ ამის უკან დგას ანგარება ანი არ იცნობ შენ ამ სულს საერთოდ გაიცანით ერთმანეთი და მერე მოდით ჩემთან ხვდები აი ამ შუაში არის მღდელი, აბა რისთვის მიდიხარ ჯვრის წერის გამო? ჯვრის წერისთვის რომ მიდიხარ ეკლესიაში, რისთვის მიდიხარ? აბა რომ ეს მოდაშია და მაგიტო? დაფიქრდით კარგად. მეორე ის რომ თუ კი შენ ტყუპისული გამოგიჩე, ტყუპისულები არ არიან რამდენიმე ადამიანში გადანაწილებული. მართალი გითხრა, ტყუპისული არის ერთში და ის მეორე ნახევარი, რომელიც არის ტყუპის ცალი, ხარ შენ. Და შენ კიდევ ერთი ანუ ორი ადამიანია ტყუპისული ეს არის მამაკაცი და დედაკაცი ხო და როდესაც შენ ამბობ ახლა რომ ჩემი ქმარი მივატოვა მე გეუბნები ზუსტად რომ არ უნდა მიატოვო შენი ქმარი თუ კი უკვე შენ ჯვარი გაქვს დაწერილი და პასუხისმგებლობა გაქვს აღებული ამ შემთხვევაში ტყუპისულის გაცნობის შემთხვევაში შენ არ უნდა მიატოვო შენი პასუხისმგებლობა იმის გამო რომ ტყუპისული გაგეჩითა უცბად რა იმიტომ რომ
დაწყობისული იმისთვის არის, რომ გამთლიანდეთ და არა დაიშალოთ. Tu ki shen, shen tskhovre bashi, shen pasukhis geblobas aiqeb da ese moisris adqatsa, ik shen tqupis sultan ar gagakareben, araferi ar gesakbeba im tqup sultan, imitob rom tqup sulebs sheakhvedreben im shemtkhovashi tu ki sulebi aren gatsmendili. Tu ki isini aren im shemtu im simaghleze dganan, romel simaghleze dats khom, mat gatsmendiloba ezodeba. Ai magalitad gatsmenda ras nishnavs, nakhet. Tu ki adamianebi zalyan bevri shemtkhova qopila, rodesats adamianebi daojakhvebuli qopilan, mat chveulebrivat shekhvedriat tqupis sulebi da shemdeg ise rom svas svistvis guli ar utkeniat, ise mouguarebiat es sakitkhi rom ertat shertebulan. Khvdebit rashia sakme, ak aris saubarze laparaki megobrebo. Gulcrpelobaze saubarze da ertmanetis garqvevaze. Is ara rom ai ekhla magalitat me minda ro ese iqos da ekhla is sul ar mainteresebs svis ubedurebaze avageb tu ara chems bedmierebas khvdebi svis ubedurebaze agebuli bedmiereba ditkhans ar gzeldeba da amitom megobrebu magas vambob ra shen sulats ar khar valdebuli ro datova sheni meugle და სულაც არ ხარ ვალდებული რომ შენი მეგობარი გოგო ან ბიჭი დღესდღეობით ხო არიან ესეთი წყვილების რომლებიც არ არიან დაქორწინებული ხო მაგრამ პასუხისგებლობა აქვთ ერთმანეთის მიმართ მიცემული ანუ რაღაცა შეთანხმებაზე არიან წასული და ისინი არიან ერთად ეს არ ნიშნავს იმას რომ აი ამ ადამიანებმა ერთმანეთი უნდა დატოვონ იმიტომ რომ უცბად გაიცნეს ვიღაც ტყუპის სული და აქედანაც გამომდინარე მინდოდა მესაუბრე კარმულ ურთიერთობებზე არსებობს უამრავი კარმული ურთიერთობა იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებაში ვინც ვართ მოსული ამ დედამიწაზე ვართ გამოცდილი სულები და გამოცდილი სულები არ არსებობს მეგობარო თუ მეგობრებო არ არსებობს გამოცდილ სულებს ყავდეთ მხოლოდ ერთი პარტნიორი, იმიტომ რომ შანსი არ არის რომ ის სული რომელიც გამოცდილია, მას მრავალ სულთან არ ქონდეს დარჩენილი პასუხისგებლობები აღებული. აი მაგალითად პასუხისგებლობა რა არის? ამ ცხოვრებაში დაიბადე, აიღე პასუხისგებლობა ვიღაცაზე და უცბად მოხდა ისეთი რაღაც, რომ სწორედაც ის რომ აი შენი გეგონა ვიღაცა თქუპის სული გაშორდი და ის მიატოვე და გული ატკინე და იმასთან არ გაარკვიეს სიტუაცია. გარდაიცვალე? კიდევ დაიბადე. ისიც გარდაიცვალა, კიდევ დაიბადა და თქვენ თუ კიდევ შეხვდით ერთმანეთს და დღესდღეობით რადგან ბოლო ჟამია ყველა სული ყველა კარმულ ურთიერთობას არ კვევს მეგობრებო, ყველა დარჩენილ კარმულ ურთიერთობებს აწესრიგებს თუ უნდა მას შეხვედრა იესოსთან, თუ არ უნდა მას ისევ გაიყვანე. ხვდები? ანუ თუ მას უნდა და სურს რომ განიწმინდოს, ის აწესრიგებს ყველა კარმულ ურთიერთობას. ამისათვის მეგობრებო გამოჩნდებიან მრავალნი, რომელნიც აგეკიდებიან თქვენი აზრით, თქვათ, აკიდებას ვინც ეძახის, აგეკიდებიან ან გადაგეკიდებიან ან გაგექცევიან ან მოგექცევიან უკაცრავად, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ თქვენ რომელიმე მათგანს ან ზურგი უნდა აქციოთ, ან ცუდად ისაუბროთ მასზე. არა, ეს არის თქვენი კარმული ურთიერთობები, რომელიც დააგროვა თქვენმა სულმა გამოცდილების დროს და მათთან გაქვთ გასარკვევი საკითხი. არა ისე რომ ჩხუბით დამთავრდეს, არამედ სიყვარულში გადაიზარდეს სიყვარული, მეგობრობაში, სიყვარულში და გარკვეულად ისაუბროთ. და არა ისე რომ შეგეშინდეთ თქვენი გულის ნადები, უთხრათ მას, როგორც ვთქვათ, ისე რომ მე რას ვფიქრობ შენზე. ბევრ ადამიანს, მეგობრებო, ეშინია თავისი სიმართლის თქმა. და ეს ტენდენცია საქართველოში ძალიან გამრავლებულია, მოხშირებულია ის, რომ ზოგს ურჩევნია მოიტყუოს, ვიდრე თქვა სიმართლე და თვალებში შეხედოს იმ სიმართლეს და დაიწვას. ანუ დაწვა რას ნიშნავს, იცით? მიხვდებით თქვენ რას ნიშნავს დაწვა, როცა სიმართლეს ამბობ და ხვდები, რომ ისეთ სიმართლეს ამბობ, რომ იმ ადამიანს პირდაპირ ტანში უვლის, გულში უვლის, თვალში, თავში უვლის, რა ვიცი, ყველგან ამას გრძნობთ, ეს არის დაწვა, მეგობრებო. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ ამოთქვათ თქვენი სათქმელი. თქვენი სიმართლე უნდა თქვათ, იმიტომ რომ სიმართლე უნდა გამოვიდეს დედამიწის ზურგზე და სიმართლე უნდა დამკვიდრდეს ამ დედამიწის ზურგზე.
გვეყო ის, რომ ვმალავდით ბევრამეს. Zog rames, halicis cu scuet audit, da, ise va pare bit, halicis rutit cu arape din momhdara, me vam bob, da, sa vam idan dremde. Ar vam bob, asit lisman zilze, da, asit lisman zilze. Da, sa vam idan dremde, aris, es borot, sulda, zeim obsam de damica, zeim it obram, cuven argva, gimis, ertiad gilida, imis, zala rom, cuven simartle gamotkot. Da, ის ვთქვათ, რაც ჩვენს გულშია და არა ის, რაც არ არის ჩვენს გულში, ხვდებით? Ის, რაც არ არის ჩვენს გულში, რატო უნდა ვატყუო ადამიანს? Აი, მაგალითად არის ძალიან ბევრი ადამიანი, ანგარებით შექმნილი ოჯახები, რომლებიც უბრალოდ ისე ვასებათ, რომ მაგარი მანქანა აქვთ მათ მეუღლეებს, ძალიან მაგარ მაკიაჟს იკეთებენ ყოველდღიურად, ძადიან რა ვიცი, რაღაცებს სისულელეები და მატერიალური თვალსაზრისით მათ ევასებათ ეს მდგომარეობა და ამისათვის იმ ტიპს, რომელსაც აქვს ამის საშუალება, იყენებენ იმისთვის, რომ უბრალოდ ამის გვერდით იყოს და უხადოს იმის თანხები. Აი, მარტო მაგის გამო ბევრი ქალი იტყუება და ბევრი მამაკაცი სხვათა შორის იტყუება იმის გამო, რომ ეს ქალბატონი ან ეს ვაჟბატონი უყვარს, რაც არის დიდი ტყუილი, მაგრამ ეს დიდი ხანი აღარ გაგრძელდება, მეგობრებო. Ზოგ ადამიანს იმისა შინია, რომ ამდენი ხანი ერთად ვართ და როგორ ვუთხრა, რომ აი ეხლა მე სხვა მიყვარს, თქვა, სხვა შემიყვარდა. Ეს უფრო დიდი ცოდვა არის და ეს უფრო დიდი ტკივილია იმ ადამიანისთვის, ვიდრე ის, რომ უთხრა, დაჯდე, ჩვეულებრივად დაილაპარაკო, როგორც მოყვასი მოყვას, დაელაპარაკო, გაესაუბრო და უთხრა, აი ესეთი რაღაც მოხდა. Მე როგორც მეგობარი ისე გიმხელ შენ ამ სიტუაციას, ხო? Მე როგორც ადამიანი, რომელიც პატივს ქცემ, ამიტომ გიმხელ. Აი ყოფილა შემთხვევა, მეგობრებო, ჩემი პირადი გამოცდილებიდან მოგიყვებით, მამაოები რა შუაში არიან. Როდესაც ჩვენს ოჯახში ესეთი სიტუაცია მოხდა და როდესაც მე ჩემს მეუღლეს გავესაუბრე ამ საკითხზე, ჩემი მეუღლე დაელაპარაკა მამაოს და რა მოხდა ეხლა ამ დროს, გეტყვით რა? პირდაპირ აგიხსენით, მამაომ რეები ჩაატარა იქ. Მამაომ, რომელიც ჩემი მეუღლე გულწრფელად მივიდა მამაოსთან და უთხრა ესეთი სიტუაცია და უბრალოდ რჩევის აღება სურდა, მამაო მოთხრა ესეთი რაღაც, რომ შენი მეუღლე არის შიზოფრენი, წაიყვანე ფსიქიატრთან და დაალევინეთ წამლები და გამოსწორდება. ხვდებით რაშია საქმე? ჩემმა მეუღლემ მამაოს რა ასწავლა, იცი? ჩემი მეუღლეზე მეტი, ან ჩემ მეუღლეზე უფრო მეტი ქრისტიანი ადამიანი არავინ არ მეგულება ამ დედამიწაზეო რა. Და ჩემი მეუღლე მოვატყუო? კითხა უბრალოდ მამაოს და მამაო ხმა ჩაიგდო და ენა ჩაიგდო. რატომ, იცით მეგობრებო? ეს ტენდენცია ის, რომ ფსიქიატრთან წახვიდე იმის გამო, რომ სიმართლე ისაუბრე რა, გულში ნადები რაც ქონდა ის ისაუბრე, შენი მეუღლე რომ ზის და შენი მეგობარია და გაგიგო ეს, უბრალოდ გულის ტკივილი, რომ გულის ტკივილის რჩევის აღება რომ სურდა მამაოსთან, ხვდები? მამაომ ესეთი რჩევა მისცა, რომელიც პირდაპირ ანგრევს ოჯახს. Ეხლა წარმოიდგინე, ჩემ მეუღლეს უნდა მოეტყუები მის რჩევით, ჩემ მეუღლე უნდა მოსილყო ჩემთან, მოეტყუები, მოეტყუებინე მე, ტყუილით წავეყვანე ფსიქიატრთან, ვითომ ბავშვი მიყავს თუ რაღაცა, რაღაცები მოთხარა იმ მამაო და უნდა ფსიქიატრს გამოეწერა წამალი ჩემთვის. იმიტომ რომ ფსიქიატრი თურმე მიხვდებოდა ამ ბავშვს რომ მივიყვანდით იქ, ვითომ მე ვიყავი ცუდად. წარმოგიდგენიათ რა რეებს აკეთებენ ეს მამაოები? თვითონაც აბნეულ დაბნეულები არიან. ცოტა აზრზე მოვიდეს ხალხი, უნდა მოვიდეს ხალხი რა. Და დღეს მე და ჩემი მეუღლე დღემდე ერთად ვართ რა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ოჯახი დავანგრიეთ. იცი რატო ვართ მე და ჩემი მეუღლე ერთად? იმიტომ რომ მე არ მოვატყუე ჩემი მეუღლე და ჩემი გულის ნადები ვუთხარი. ის რაც სიმართლე იყო, ის ვუთხარი, ხო? Iman gaigo, icit rato gaigo, imitro iman dainakha ჭეშმარიტი, ჭეშმარიტებას საუბრობდი. ჭეშმარიტებას ყველა გაიგებს, თუ კი შენ შიშით კი არ მიხვალ შენ მეუღლესთან, არამედ ქრისტეს სახელით მიხვალ შენს მეუღლესთან. Და ამიტომ არის მეგობრებო, ღდლები რა შუაში არიან, ღდლებმა რომ აგაცილონ ეს განსაცდელები, ხო? იმიტომ უნდა დააკვირდნენ, მღდელს უნდა ქონდეს გამჭოლი თვალი, ეგრევე რომ შეხედავს ადამიანს, მიხვდეს ვინ არის ეს სული, ვინ არის ის სული და ისინი რომ ერთმანეთს არ შეეფერებიან, უნდა იცოდეს. ყველა მღდელს არ უნდა ქონდეს ჯვრის წერის უფლება. ეგრე როგორ არის? მღდლად რატო გაყენებენ?
იმისათვის, რომ შენ ზეციური ძალებიდან მოსული სიტყვა შეასრულო, ხო? Da, ara, ikidan amosuli, jurhmuli, dan amosuli, m-am tuili, capanili, ragat situația. Hometahme bitamași, ara, me imedridan, roca, trans shoris, meda chems meugle shoris, kinagam, ganhet kileba, muhtina, storit mama om, da, ara, chema situația, chema nala parakebma, kiara, ara, med mama os nala parakebma, amitom, ganvudeki me eklesias, imitom, ima damianeba, me gamcires. Nebismierma, patriarchma, hudelma tu, vinskinda isihosra, hvelam gamtira, icitrat o gamtira, merodesat, imat kuaši, kuidan, gzaz autsti, hvelam damtova, arawinar damikam širda, arawinar damikam širda, eftedeti mama osubutharime, mi vcerep irat šira, arwa sahel, imi sahes, arari sačiruda imito, irači mi vcere, rom. Ეს ადამიანი, ანუ ჩემი მეუღლის მამაო, მე საერთოდ რო არ მიცნობდა. Და ესეთ რაღაცას ეუბნებოდა, რომ ჩემს მეუღლეს ეუბნებოდა, რომ ფსიქიურად შეშლილია თქვენი ცოლიო, ხო? Მივწერე, რომ სანამ ვიდრე თქვენ გამომიტანდეთ განსასჯელს, თქო, მე გავესაუბრებოდი მეთქი ქრისტიანულად ადამიანს, თქო და გავიცნობდი მეთქი ვინ არის ეს ადამიანი, ვიდრე მე მას ესეთ განაჩენს გამოვუტანდი მეთქი რა. Და ბოდიში მოვიხადა SMS-ით. Ხო, SMS-ი და მადლობა მომიხადა, რომ არ ვუჩივლე, ხო. Მაგრამ ეგ არ მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა. Უნდა დაფიქრდეთ, ამიტომ არის მეგობრებო, ესეთი სიტუაცია რა. Ბოლო ჟამს ყველას მოატყუებს. Ნუ ენდობით, ნუ რც მღვდლებს და ნუ რც თქვენ მამაოებს, ენდეთ მხოლოდ ქრისტეს. Და ქრისტეს რომ ენდოთ, უნდა გქონდეთ მისი სიტყვები წაკითხული და უნდა გქონდეთ ის გააზრებული, რას ამბობს ქრისტე. Თუ არ გექნებათ ქრისტე გააზრებული, თქვენ ვერასდროს ვერ იხილავთ ქრისტეს და ვერ შეუერთდებით ქრისტეს, იმიტომ რომ ქრისტე რომ ცნო, ჯერ უნდა იცოდე ის რა საუბრობდა. Თუ არ იცი ის რა საუბრობდა, მაშინ შენ ქრისტეს ვერ ცნობ. Ამიტომ მეგობრებო, მე არ ვამბობ იმას, რომ თქვენ დაშორდეთ თქვენ მეუღლეებს. Არავით არ შემთხვევაში არც თქვენს მეუღლეებს არ უნდა დაშორდეთ, ვიდრე მდე მამაზეცი არისურებს ამას. Da, არც თქვენს პასუხისმგებლობას უნდა გაექცეთ, ვიდრემდე მამაზეციერი არისურებს ამას. Მამაზეციერს რატო ვამბობ, იცი მეგობრებო? Მამაზეციერი არის ქრისტეს მამა. Და ქრისტე არის ძე მისი, რომელმაც მოგვიტანა ჩვენ სიტყვა მამისაგან გამოსული. Და მამისაგან გამოსული სიტყვა თუ გვინდა რომ გავიგოთ, ქრისტეს უნდა მოვუსმინოთ. Da Kristes rom ovusminot, jer misi nacerebi unda tsavikitqot da aram kholot is 4 sakhareba, romelis dagvides tsin. Aramet imis garda kide 10000 sva aris dazerili, romelis isits unda kondes tsakitkhuli da misi sashvalebit gaerkot, imito rom me mati sashvalebit gaverkuie bevramesi. Tundats gnostikuri sakhareba, tundats dazerili Iakobis sakhareba, Magdalenis sakhareba, Tomas sakhareba, ravichi 1000 gvari, tundats ენოქის წიგნი ყველანაირი სახარება, იმიტომ რომ ქრისტემ თქვა, არც ერთი სიტყვა არ ამოაკლოთ წმინდა წერილებსო და ამათ მაადგნენ და მთელი წერილები ამოიღეს წიგნები და რეები აღარ გააკეთეს. Და იცით რითი იმართლებენ თავს? ეს წმინდა მამებმა გადაწყვიტეს. Რომელმა წმინდა მამებმა? ქრისტეზე წმინდა რომელი იყო, მითხარით? Tu Kriste geubneba shen rom arts ert isitqo amoaklo, shen rogor tavsuflebas azlev rom teli tsignebi amoigo da amoaklo. Ik ra unda gaigo ert sitqos rom 500 moaklo, ert isitqo dakcheba marto da sitqis ars ver gaigeb. Aseve aris teli tsina tserilebi. Ras ambobda Kriste unda gaigo qvelas perspektividan. Qvela rogor rogorts Magdalinenma gaigo, rogorts Judam gaigo, rogorts Jakobma Ioanem და სხვა დანარჩენებმა გაიგეს, ისიც უნდა გესმოდეს, ხვდებით? ისიც უნდა გქონდეს წაკითხული, რომ ქრისტე გავაცნობიეროთ ვინ არის. Და თუ არ გვაქვს ჩვენ ის წაკითხული, მაშინ ჩვენ სიბნელეში ვართ. ჩვენ ვართ მხოლოდ იმ 4 სახარებაში, ლუკა, მარკოზი, იოანე და მესამეს რა მეოთხეს რა ქვია? ლუკა, მარკოზი, იოანე და მათე.
ეს 4 რაში გვეყოფა მეგობრებო 4 თან 4 ვეში ერთი და იგივენაირად წერია და ცოტა სხვანაირად გადასხვანაირებული მაგრამ ისინი რაც არის ამოკლებული იმაში დიდი სიბრძნეებია და ის სიბრძნეები თუ არ წავიკითხეთ ჩვენ ვერ გავიგებთ ქრისტე ვინ არის და ვიქნებით ასე დაბნელებულ ანტიქრისტიანულ მდგომარეობაში აი თუნდაც ეს ანტიქრისტიანულ მდგომარეობაში როცა მღვდელთან მიდიხარ და არასწორ სულებს წერს მღვდელი ჯვარს კი არ აძალებს, მაგრამ ის ნებას აძლევს, რომ იმათმა ერთმანეთთან იცხოვრ. განსაცდელში ჩაგდებას ნებას რთავს. Ანუ განსაცდელში აგდებს სულებს, ხვდები, ნებას რთავს, რომ განსაცდელში იყვნენ და ეს არასწორია, მეგობრებო, იმისი არ იყოს, იმ მამაობრო დაიწყო. საუბარი, რომ შენი ქვარიო თუ ღალატობსო, ღალატობსო. Машин 4 შვილი თუ ყავსო, უნდა მოითმინო. Რა უნდა მოითმინო? მრუშობა, რომელსაც გეუბნება ქრისტე, განუდექიო მრუშობასო. Და თუ კი შენი ცოლი და ქმარი იმრუშებს, უნდა გაქვს პირველი და უმაღლესი გასასამართლებელი გაქვს, რომ გაშორდე ქმარს და ცოლს. Თუ კი იმრუშებსო, ხდებით რაშია საქმე? Და ეს ეუბნება და ასწავლის რომ უნდა დარჩე და დაითმინო რომ იმ 4 შვილმაც ისწავლოს ეს მრუშობა რა არის რომ კარგია და შესაძლებელია თურმე აი რა სიბნელეში ვარ ჩამჯდარი ხვდებით და მერე მეკითხებით მე რატო განვიკითხავ მე კი არ განვიკითხავ მე მოვკითხავ ესეც სიბნელეს რატო ასწავლიან ხალხს მაგას მოვკითხავ თორე სხვა მე მაგათთან არაფერი არ მესაქმება ღმერთმა ბევრი ჭეშმარიტი ქრისტიანი მღვდელი გვიმყოფოს ამ დედამიწაზე მართლა გეუბნებით რა ეხა წავედი, ავა თქვენიც.